მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობენ მე წამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა რომელიც ასტროლოგიას ეხება და ბრეცკოლისა როგორ იქნება შემდეგი ტყვირა ასტროლოგიური კუთხით რა პერსპექტივები გვაქვს პირველ რიგში მოგილოცოთ ის საინტერესო წელიწადი რომელიც ჩვენ წინ დაგვეწყო ტახის ყვითელი ფერის ტახის იაპონურად ღორის ჩინურად ტახის წელიწადი რომელიც უკვე დაიწყო და რომელიც იმედია ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს მოიტანს თითოეულ ჩვენთაგანის ცხოვრებაში. და ხარად შეხება უახლოეს ერთ კვირას და ამ ტენდენციებს, პირველ რიგში მე ესე იგი მინდა კიდევ მაინც ყველას ვთხოვო, რომ მაქსიმალურად ვიყოთ ყურადღებით 14 თებერვლამდე, თორე ეს პერიოდი რომელსაც ჯერ კიდევ ეკოლოგიური, ტექნოგენური კატასტროფები და სხვა სახის ამდაგვარი პრობლემების ტენდენცია არის. ამიტომ სიფრთხილე აუცილებელია ყველა სამსახურის მხრიდან, თითოეულ ჩვენთაგანის მხრიდან ამ ტენდენციების მიმართ 14-დან უკვე სიტუაცია შეიცვლება და გაუმჯობესდება. თუმცა მთლიანობაში ეს კვირა რომ ჯობია წინა კვირას, მათ შორის ამ კუთხითაც როგორც ახლა აღნიშნეთ ეს უდავოა. პირველში მოდით დავუშვათ ესე იგი როგორ ტენდენციები იქნება, როგორ იქნება ესეთი პროგნოზი, ასე ვთქვათ, გეომანტია დედამიწის მოდით ვთქვათ ასე უკვე გაუმჯობესებას იწყვებს აშკარად, მოიკლებს ამიტომ ნელ-ნელა დაძაბულობა, ადამიანების უფრო ყურადღებიანები, კეთილგანწყობილები, კომუნიკაბილურები გახდებიან ამ კვირიდან განსაკუთრებით 14 რიცხვიდან. აქ გაჩნდება საკითხების ღრმად განხილვისა და მოლაპარაკებების დაწყების სურვილი, ის მეშვეობითაც ადრე წარმოქმნილი არაერთი საკითხის გამოსწორება და გაუმჯობესება იქნება შესაძლებელი. აქ მერწყულის ზოდიაქოში მზისა და პლანეტა მერკურის შეერთება და ვერძის ზოდიაქოს ნიშანში მარსისა და ურანის ჰარმონიული ასპექტი სამყაროს მომთქადასე ახალ გამოგონებებს, ინოვაციურ პროექტებსა და იდეებს პირდება. კარგი დროა უკვე საბირჟო სავალუტო ოპერაციების შესატარებლად. ამ პერიოდში შესაძლოა გამოაშკარავდეს ზოგიერთი საიდუმლოც, რაც ბევრს, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდ ზეგავლენას მოახდენს საზოგადოებრივ აზრზე და ბევრს, გარკვეულწილად ცოტა შოკის მდგომარეობაში ჩააგდებს. ეს ტენდენციები აქ კიდევ მოსალოდნელია. და განსაკუთრებით ვიმეორებ 14 თებერვლამდე. 14 თებერვლიდან 20 თებერვლის მონაკვეთი, ეს ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია მთელი თებერვლის განმავლობაში. აქ უნდა ველოდოთ პოლიტიკასა და ბიზნესში მნიშვნელოვან ცვლილებებს, მოიმატებს ოპტიმიზმი, აქტიურობა, კარგი დრო ახალი პროექტების განსახორციელებად, ინოვაციებისა და მნიშვნელოვანი სტრატეგიული გადაწყვეტილებების მისაღებად, ფინანსური ოპერაციების ჩასატარებლად, მოლაპარაკებების საწარმოებლად. დავუშვათ, რომ აქ ხანგრძლივადიანი ხელშეკრულებების გაფორმებაც იქნება ფრიად-უფრიანი. შეიძლება აქ მნიშვნელოვანი თქვენთვის აუცილებელი ნივთების შეძენა, შემოქმედებითი საქველმოქმედო საზოგადოებრივ პროექტებში სახსრების დაბანდება. ამავდროულად მეტი ყურადღება დაჭირდება პირად ურთიერთობებს, რადგან პლანეტების ვენერასა და სატურნის შეერთება მეტად გააქტიურებს პრაგმატულობას და ცოტა გამორჩენის უნარს, მოდით ვთქვათ ასე, ცოტა დააკნინებს გზნობებს, ანუ სიცივე გზნობებში მეტად დაისადგურებს აქ. სამაგეროდ ხალხმრავალი შეხვედრები, საზოგადოებრივი ღონისძიებები ამ პერიოდში ძალზედ სასკეთოდ ჩაივლიან. ესე იგი, ფაქტობრივად მოდით დავუშვათ, რომ ესე იგი კვირის პირველ ნახევარში ცოტა მეტი ყურადღება საჭირო თვალსაჩინო დროა შეიძლება აქ საიდუმლოს გამოაშკარავებამ გარკვეული დიდი რეზონანსი გამოიწვევს საზოგადოებრივი კუთხით მათ შორის, ხოლო კვირის მეორე ნახევარი უფრო უკეთესია ყოველმხრივ, მაგრამ აქ ცოტა ვენერა სატურნის შეერთების შედეგად გრძნობების სიცივემ შეიძლება მცირეოდენი, მაგრამ ეს დისონანსი შემოიტანოს პარტნიორულ ურთიერთობებში და ამ მხრივ იყო ცოტა მეტად ყურადღები და უფრო მეტად ხილად, აქ ცოტა მეტი ყურადღება გამოიჩიოთ პარტნიორის მიმართ და მასთან ურთიერთობების მიმართ. ეს ტენდენციები ითხოვენ აქ მაქსიმალურ ყურადღებას, ესე იგი ზოგად ტენდენციები შემდეგი კვირის, ამიტომ ვიმეორებ, ეს შემდეგი კვირას ყველა უკეთესია ვიდრე ეს წინა პერიოდი, რომელიც ჩვენ ახლა გავიარეთ, მაგრამ მაინც 14 რიცხვამდე გარკვეული სიფრთხილე წინდახედულობა მაინც საჭირო. იგივე დავუშვათ, ახლა მაინც უნდა გვახსოვდეს, რომ მზე და შავი მთვარე ახლო არიან ერთმანეთთან ჯერ კიდევ მერწყულის ზოდიაქოში, მერწყულის ზოდიაქო, რომელიც მართავს გაზის სფეროს, ელექტრობის სფეროს, კომპიუტერულ ტექნოლოგიებს, ამიტომ გარკვეულწილად პრობლემებმა 14 რიცხვამდე კომპიუტერულ ტექნოლოგიების კუთხით, პროგრამული სისტემის წაშლის კუთხით, ან ელექტრო, ან სხვა სახის გაზთან დაკავშირებულმა პრობლემებმა ჯერ კიდევ შეიძლება იჩინონ თავი. ამიტომ თვალსაჩინოდ ვიყოთ ცოტა უფრო ფრთხილად და უფრო მეტად წინ დახედულად.
რაც შეეხება ახლა თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს და მათ პერსპექტივებს უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში, დავიწყოთ ცეცხლის სტიკის წარმომადგენელი ვერძი ზოდიაქოს ნიშნის მიმოხილვით. მოდით დავუშვათ, რომ გაცლებით უფრო პოზიტიური პერიოდი, იმიტომ რომ სასიკეთო ასპექტია მზისა, პლანეტა ურანთან და ასევე მარსთან. ეს ხელშეუწყობს თვითრწმენის ზრდას თვითოულ თქვენთაგანში. ეს ხელშეუწყობს იმას, რომ თქვენ შეძლებთ ნებისმიერი სირთულეების პრობლემების უფრო ადვილად გადალახოს. აქ მოდით ვთქვათ ასე, უნდა აღვნიშნოთ ასევე ისიც, რომ ზედმეტად ასე ვთქვათ გაუმართლებელ რისკს ადგილი არ უნდა კონდეს. კი, ის არის მოქმედება შესაძლებელია, ოღონდ თუ კარგად არის ეს გააზრებული, ამაში მას ექნება წარმატება. სხვანაირად ეს უბრალოდ სუსტრაფი რისკი, რომელიც მოუფიქრებელი არ იქნება გამართლებული და ეს გაითვალისწინოთ ვერძებმა უნდა. ამასთან ერთად აღვნიშნოთ, რომ საღილოგიკური აზროვნების წინაპლანზე წარმოწევა ხელშეუწყობს საინტერესო ახალი იდეების ჩამოყალიბებას, მატერიალიზაციას. ამასთან ერთად ნუ ეცდებით, რომ რაც არ უნდა დაგიჯდეთ, გინდა თუ არ უნდა იყოთ ლიდერი წინა ხაზზე, უნდა იყოთ საყოველთაო ყურადღების ცენტრში, ყველას უნტკიცებთ თქვენს მართებულობას, თქვენი მოქმედების სისწორეს და შემდგომ. ესეთი მოქმედება პირიქით მეტად გააგრძელებს საზოგადოებას და მეტად ხელშეუსლის თქვენი იდეების განვითარებას და წინსვლას. მოთმინება წამოწიოთ წინა პლანზე, მაშინ თუ უფრო მოთმინებით იმოქმედოთ, უფრო მეტად იქნებით წარმატებული. მთლიანობაში შემდეგ კვირას ყველა სასიკეთოა და წარმატებულია თქვენთვის. ეხლა რაც შეეხება კურო ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, კურო თომროლესობას უნდა ახსოვდეს ერთ-ერთი რამ, ენერგოტონუსი თქვენი შედარებით შემცირებული. ამიტომ ნუ გადაითვირთებით, ზედმეტ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე ვაიღებთ და ზედმეტად ასე ვთქვათ, ნუ დაძაბავთ ნერვულ სისტემას. დრო დაისვენებთ. კი ბატონო, შეგიძლიათ იმოძრაოთ, იმოქმედოთ, გარკვეულწილად შესაძლებლობები სასიკეთო იქნება უკვე ამ კვირიდან, რას ეს კვირა უკეთესია ვიდრე წინა კვირა. გავითვალისწინოთ, განსაკუთრებით უკვე 14 რიცხვიდან პერიოდი განსაკუთრებით კარგია, რომელიც ხელს უწყობს უკვე ხელშეკრულებების დადებას, პრეზენტაციების წარმოებას, ხელმძღვანელებთან თუ გინდათ რაიმე სახის ურთიერთობა, შეიძლება თხოვნა გაქვთ რაიმე საკითხთან დაკავშირებით ხელმძღვანელებთან, უკვე 14 რიცხვიდან შეგიძლიათ უკვე აქაც მეტად წარმატებას მიაღწიოთ. ანუ მოდით ესე ვთქვათ, ენერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობას გავაფრთხილდეთ, ფსიქოემოციურ მდგომარეობა ბოლომდე სტაბილური არ არის, ამიტომ მასთან შეიძლება აუცილებლად კონტროლი, მაგრამ რაც შეეხება საქმიან სფეროს, საქმიანი კუთხით გარკვეული შესაძლებლობები დადებითი უკვე მეტი იქნება ამ კვირაში ვიდრე წინა კვირას და განსაკუთრებით 14 რიცხვიდან წარმატების ფაქტორები თანდათან მოიმატებენ თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ტყუპებს უნდა ახსოვდეს, რომ ენერგოტონუსი თქვენი მაღალია. ცისკაბატონზე კი ფრიად სასიკეთო ასპექტი პლანეტა ვენერასის, სატურნის პლანეტასთან, მერკურის პლანეტასთან, ნეპტუნის პლანეტასთან. ეს ასპექტები ხელშეუწყობენ ახალი საინტერესო ორიგინალური იდეების წარმოჩენას. ნამდვილი გენერატორი ხართ აგერთი მეუღლეზე საუკეთესო იდეებისა და დასტოვარია შესაძლებლობა მოგეცემათ ამ იდეების რეალიზაციისა, საკუთარი ნიჭის და უნარის მეტად გამოვლენისა. თქვენ შეიძლება მიიღოთ მონაწილეობა ფრიად საინტერესო პროექტებში. ძალიან კარგი პერიოდია უკვე კოლექტიური შემოქმედებისათვის, ერთობლივი ბიზნეს საქმიანობისათვის, რაც ასევე საინტერესო და კარგი დივიდენდების მომტანი იქნება თქვენთვის და გავითვალისწინეთ, რომ ამ პერიოდში თქვენ უკვე შეგეძლიათ ჩადოთ საძირკველი შემდგომი მთელი წლის თქვენი სკორბისული წარმატებების. ამიტომ ეს კვირა ითხოვს აუცილებლად აქტიურ მოქმედებას, იმიტომ რომ ყველა დონეზე შანსები წარმატებისა საკმაოდ მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია და ენერგოტონუსი სათანადო სიმაღლეზე ეს გაძლევს საშუალებას, რომ პოპულარობაც მოიპოვო და მეტად განვითარდე და მოიპოვო წარმატებები. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ პირველი ნახევარი კვირისა მაინც ითხოვს ყურადღებას, ცოტა მეტი თავდაჭერა, მოთმინება, მეტი ყურადღება ჯანმრთელობას, არასტაბილურ ფსიქოემოციურ მდგომარეობას. პირველ ნახევარში კვირისა, ანუ 14 რიცხვის ჩათვლით, მოდით ვთქვათ ასე, მოვერიდოთ ფინანსურ ოპერაციებს, ხვილ საკითხებს, ყველა სახის ყიდვა, გაყიდვას და შემდგომ ეს მხოლოდ პრობლემების მომტანი იქნება. აი უკვე 14 რიცხვიდან და მის შემდგომ უკვე იწყება გაცილებით უფრო პოზიტიური პერიოდი, აქ აშკარად თქვენ იგრძნობთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი უმჯობესდება, გონება განწყობა უმჯობესდება, ემოციურად უფრო სტაბილური ხდებით, ბიზნეს საქმიანობის კუთხით, კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებებისთვის ეს ყოველივე გაცილებით უფრო ნაყოფიერი იქნება უკვე 14 რიცხვის შემდგომ და აქ აშკარად მადლობს ინტუიცია, რომელსაც დაღდობით და თქვენი შინაგანი დიპლომატიის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ მიზნეს მიღწევა, ძალიან მნიშვნელოვანი კონტაქტების დამყარება და საჭირო ინფორმაციის მიღება. ამიტომ კვირის მეორე ნახევარი გაცილებით უფრო სასიკეთო და წარმატებულია თქვენთვის. ამიტომ თუ რაღაც ახლა მნიშვნელოვანი განსაკუთრებული რაღაც საქმე ან საკითხია გასარკვევი, უმჯობესია რომ დაინიშნოს მაინც კვირის მეორე ნახევრისათვის.
რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, მოდით ავუშვათ, რომ მთლიანობაში ენერგოტონუსი თქვენი მაღალია. ამიტომ თქვენ ხართ აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, კარგი პერიოდია პარტნიორული თანამშრომლობისათვის, ახალი ნაცნობობისათვის. მოდით ავუშვათ, რომ გაქვთ საკმაოდ კარგი შანსები იმისა, რომ თქვენი პოზიციები გაიმაგროთ. მათ შორის სამსახურეობრივ ბიზნეს სფეროში, უფრო მეტიც სხვა ადამიანები აქ დაუჭერენ მხარს თქვენს იდეებს, თქვენს მოქმედებებს, ჯანმრთელობა, ამბიციები, მოდით ვთქვათ ასე, თქვენი შინაგანი შეუპოვრობა ხელშეუწყობს მეტად მიზნეს მიღწევას და ერთი რამ გავითვალისწინოთ, რომ უკვე ეს კვირა ხელს უწყობს კოლექტიურ საქმიანობას. ანუ აქ მაინც შეიძლება ინდივიდუალურად სიმოქმედო და გარკვეულ წარმატებებს მიაღწიოთ, მაგრამ კოლექტიური ძალისხმევა გაცილებით უფრო ეფექტური და უფრო მეტად წარმატების მომტანი იქნება თქვენთვის. რაც შეეხება ქალწული ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, აქაც მოდით ავუშვათ, რომ პერიოდი შეიძლება გავყოთ ორ ნაწილად. კვირის პირველი ნახევარი ნაკლებად ეფექტურია, აქ უამრავი საქმე გექნებათ გასაკეთებელი, პასუხისმგებლობა საკმაოდ მაღალია, თუმცა კონფლიქტების და გაუგებრობების ტენდენციება შეიძლება კიდევ იჩინოთ თავი. მთავარი აქ შეინარჩუნოთ სიმშვიდე და დრო დაისვენოთ. აი მეორე ნახევარი უკვე 14 თებერვლიდან გაცილებით უფრო სასკეთო. აქ არა მარტო ენერგოტონუსი იწყებს მომატებას და ჯანმრთელობა უფრო მდგრადი ხდება. ფსიქოემოციურად უკეთ გრძნობ თავს. ეს ის პერიოდია, რომელიც ხელს უწყობს თქვენი შემოქმედებითი პოტენციალის უფრო აშკარად სასიკეთოდ გამოვლენაში. ხელს შეუწყობს ასევე პროფესიონალიზმის წინაპრებზე წარმოჩენას. აქ მატულობს თქვენში ინტუიცია, რომელიც გეხმარებათ სწორედ არაერთი საკითხის სწორად გადაწყვეტაში, სწორი არჩევანის გაკეთებაში, სხვა შორის პრობლემებს, ნებისმიერ სახის პრობლემებს, რომელსაც ადრე ვერაფრით ვერ წყვეტავდით, აი აქ უკვე გაცილებით უფრო ადვილად გადაწყვეტავთ. ამიტომ ვიმეორებ ყველა სახის, მათ შორის მათემატიკური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, საქმიანი წარმატებისა და პირადი ურთიერთობების დასალაგებლად და ასე შემდგომ საუკეთესო პერიოდი იწყება უკვე 14 თებერვლიდან. სასწორი ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, პირველში მოდით ავუშვათ, რომ აქ მეტი დრო ყურადღება უნდა დაუთმოთ ახლობლებთან ურთიერთობებს. განსაკუთრებით აი უფროს თაობის ნათესავებთან ურთიერთობას. აქ პლანეტა სატურნის და პლანეტა ვენერას შეერთება თხისქარ ზოდიაქოში გვამცნობს, რომ აუცილებლად მათ ესაჭიროებათ თქვენი მხარდაჭერა, თქვენი სიახლოვე. ამასთან ერთად კარგი იქნება სხვა შორის დიზაინის შესვლა. გინდათ სამუშაო კაბინეტში, გინდათ სახლში, დაგუტარ სახლში დიზაინის შესვლა რადიკალურად შეცვლის თქვენს გონება განწყობას და სასიკეთო ასე ვთქვათ ტენდენციებს თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ ამავდროულად აუცილებლად კარგია ეს სასკოლა დიზაინის შექმნა, სხვა შორის ზოგიერთ თქვენთაგანი გარეგნული იმითსაც შეიცვლის ამ პერიოდში, ესეც სასიკეთოა, მაგრამ აუცილებლად ამავდროულად აკონტროლოთ თქვენი ხარჯი. რატო? იმიტომ რომ შესაძლებელია დავუშვათ იმ ხარჯთან ერთად, რომელიც მოითხოვს ეს დიზაინის შეცვლა, ამას მოემატეს უცებ მოულოდნელი წინასწარმეტყველო ხარჯი, რაც ცოტა სავალალო მდგომარეობის შეაგდებს თქვენს ფინანსურ ბიუჯეტს. აი ამ მხრივ იყოს ცოტა ყურადღებით, რომ ეს ხარჯის კონტროლი აუცილებლად იყოს. სხვა მხრივ პერიოდი კარგია, ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ფსიქოემოციური მდგომარეობა საკმაოდ სტაბილურია, ამიტომ კლიანობაში პერიოდი კარგი, უბრალოდ აი სხვა შეცვლინება წინასწარმეტყველო ხარჯი გახსოვდეთ აქ, რომ ამან არ მოიტანოს შემდგომ პრობლემები. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნ დაავადებულებს, მოდით ასე ვთქვათ, რომ აქაც ორ ნაწილად შეგვიძლია გავყოთ ეს პერიოდი, თუმცა კლიანობაში ეს პერიოდი მაინც მორიელისთვის კარგი. ერთ-ერთი რაც ცოტა უშლის ხელს, ეს არის ცოტა ენერგოტონუსის შემცირება. ამიტომ ზედმეტად გადაიხლებით, მეტად დაისვენეთ, მეტად გამოიძინეთ, იმიტომ რომ აღდგენა დახარჯული ენერგიისას ცოტა შესუსტებული ამ პერიოდში, მაგრამ მთლიანობაში პერიოდი უდაოდ კარგია. მთელი კვირა და განსაკუთრებით მეორე ნახევარი უკვე 14 თებერვლიდან. შესაძლებელია ამ კვირის განმავლობაში ფინანსური პოზიციების გაუმჯობესება, მოდით ვთქვათ ასე, აქ შეიძლება ერთობლივი თანამშრომლობა საქმის გაკეთება, შორის ახლობლებთან ერთადაც კი კარგი პერიოდია სტაბილური ურთიერთობების, როგორც საქმიანი, ასევე სასქვალო ურთიერთობების ჩამოსაყალიბებლად ხელს უწყობს ეს პერიოდი მოგზაურობას, ხელშეკრულებების დადებას, ახალი საქმეების დაწყებას, აქ ფრიად ჰარმონიული ასპექტი ურთიერთობა ცის გაბატონზე მზისა და პლანეტებით არისა, ხელს უწყობს ამ სასიკეთო ტენდენციებს. ზოგიერთმა თქვენთაგანმა შეიძლება იპოვოს საკმაოდ კარგი შემოსავლების მქონე სამსახური, ან მიიღოს საკმაოდ სოლიდური დივიდენდები. ყოველ შემთხვევაში შესაძლებლობები წარმატებისას საკმაოდ მაღალია. ერთადერთი აქ მიაქციათ ყურადღება ცოტა ზოგჯერ თქვენს იმპულსურ მოქმედებებს. ანუ ადგილი თქვენი მოქმედებისას სულ სწრაფობას და იმპულსურობას არ უნდა გქონდეს, როგორც ხელისშემშელ ფაქტორს. და უშუალოდ ისიც რომ მეტი დრო უკვე ეცადეთ რომ დაუთმოთ ახლობლებთან ურთიერთობებს და მეგობრებთან კონტაქტებს. ეს ფრიად მეტად სასკეთოზე გავლენას მოახდენს ასევე თქვენს.
რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით ვთქვათ ასე, საკმაოდ კარგი, ალბათ ყველაზე კარგი პერიოდია თებერვლის განმავლობაში სწორედ უკვე ეს კვირა. ბევრი რამ იქნება დამოკიდებული თქვენს აქტიურობაზე, ენერგიულობაზე, ინიციატივის გამოვლენაზე, ყველა სახის არისკო მოქმედება, ექსპერიმენტები იქნება ფრიად წარმატებული. პლანეტა იუპიტერის ჰარმონიული ურთიერთობაც ის კაბატონზე ურანის და მარსის პლანეტასთან ხელს უწყობს მეტრეულ მდგომარეობის გამოჩვენებას, ახალი საინტერესო იდეების რეალიზაციას, მეგობრულ კონტაქტებს და ერთობლივ თანამშრომლობასაც კი, სრულ ურთიერთგაგებას, როგორც ხელმძღვანელებთან, ასევე კოლეგებთან მიმართებაში, შემოქმედებით ინჭის და უნარის გამოვლენას. აქ შეიძლება გაიცნოთ ის ადამიანები, რომელიც აუცილებლად საჭირო იყო გასაცნობა თქვენთვის, იმიტომ რომ ისინი მხარს დაუჭერენ თქვენს იდეებს, როგორც მორალურად, ასევე ფინანსურად და ეს ხელს შეუწყობს ასევე თქვენი არაერთი იდეის შემდგომ რეალიზაციას. რაც შეეხება თხის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, არ არის გამორიცხული უკვე ამ კვირიდან გარკვეულმა რადიკალურმა ცვლილებებმა, სასიკეთო ცვლილებებმა ეჩინონ თავი მეტად თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ ამავდროულად გარკვეული მსხვერპლიც ასევე იქნება აუცილებელი. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ის ცხოვრებისეული წესი, რომელსაც თქვენ ცხოვრობთ, არცაც მიეჩვიეთ, შეიძლება ამის შეცვლის აუცილებლობის წინაშე დადგეთ. ყოველ შემთხვევაში მთლიანობაში პერიოდი უკეთესია. წინა პერიოდისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ენერგოტონუსი განსაკუთრებით უკვე 14 თებერვლიდან თქვენი უმჯობესდება, ამიტომ გახდებით უფრო აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი. აქ მოდით ვთქვათ ასე, შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანმა შეიცვალოს ადგილსამყოფელი, ზოგიერთმა შეიძლება გარკვეულწილად ადრეული საქმიანობიდან მიიღოს აქ შემოსავალი, ყოველ შემთხვევაში სასიკეთო ცვლილებების დრო მოდის თქვენ ცხოვრებაში, თუმცა გადატვირთვის გარეშე მუშაობ და დრო გამონახეთ ასევე დასვენებისთვის, რომ არ გადავტვირთოთ ზედმეტად ორგანიზმი, რომელიც ჯერ კიდევ დაბალი ენერგოტონუსის მატარებელია. და შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით ამშვეთ, რომ საკმაოდ კარგი პერიოდია, მერწყულებო ახლა თქვენი დროა, იმიტომ რომ ზეგადის თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, ამიტომ გონება მახვილი ხართ, საინტერესო იდეების მატარებელი ხართ, ამ იდეების რეალიზაციის შესაძლებლობაც გექნებათ. ძალიან კარგი პერიოდია მოგზაურობისათვის, მსხვილებთან კონტაქტებისათვის, მრავალფეროვანი შეხვედრებისათვის. სამეცნიერო კვლევის სფეროში შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენაც კი გააკეთოთ ამ სფეროში ხარ ჩართული. ეს არის პერიოდი, რომლის მსვლელობისას თქვენ შეგეძლიათ ასევე მოაწესრიგოთ პირადი ურთიერთობები, შეგეძლიათ გადაერთოთ მთლიანად პრაქტიკულ რეალიზაციაზე თქვენი საინტერესო იდეებისა, მაგრამ ერთი რამ აუცილებელია გავახსოვდეს, რომ რაც შეიძლება მეტად თქვენი იდეები და მოქმედებები შეინახეთ საიდუმლოდ. ანუ ზედმეტად გათქვავთ ინფორმაციას, თორემ მაშინ შეიძლება ყველაფერი უკუმა შემოგიტრიალდებათ. თუ საიდუმლოდ იმოქმედოთ, მაშინ აქ ძალიან დიდი წარმატებების ფაქტორი გექნებათ წინ. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, თან და თან ამ პერიოდიდან უკვე თქვენ გრძნობთ, რომ ნელ-ნელა უმჯობესდება თქვენი ენერგოტონუსი. ძლიერდება თქვენი ინტუიცია, რომელიც გეხმარება სწორი ნაბიჯების გადადგმაში და სწორი არჩევანის გაკეთებაში. აქ უფრო მეტად გრძნობთ, რომ ურთიერთგაგება მათ შორის პარტნიორებთან უმჯობესდება. აქ მთავარია, რომ ზედმეტ ილუზიებს არ გქონდეს ადგილი და რეალობასთან არ დაკარგოთ კონტაქტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამასთან ერთად თან გრძნობთ, რომ განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევრიდან, უკვე 14 რიცხვიდან, მადლობს თქვენში სხვისგელობის გზნობა უფრო პოზიტიურად შეგეძლიათ მიუდგეთ იმ მოვლენებს, რომელიც თქვენს ირგვლივ ვთქვათ წარიმართება, უფრო პოზიტიური ხდებით, შინაგანად უფრო ოპტიმისტი. ეს ხელს შეუწყობს თან და თან მატერიალური მდგომარეობის გამოჩვენებას, კარიერულ წინსვლას და სხვა სასიკეთო ცვლილებების დაწყებას თქვენს ცხოვრებაში. თუმცა ამისთვის სასიკეთო პერიოდი უკვე ამის შემდეგი კვირიდან დაიწყება, მაგრამ უკვე თან და თან შესამზადებელი პროცესები თქვენი შემდგომი წარმატებებისა უკვე კვირის მეორე ნახევრიდან თვალში საცემი გახდება. ეს 12 ზოდიაქოს ნიშანია მათი ასტროლოგიური პროგნოზის შემდეგი კვირისთვის განკუთვნილი. ეს ტენდენციები ამასთან დაკავშირებული. ახლა მოდით ამშვით მოკლედ გეომაგიტური დღეების შესახებ შემდეგი კვირისა. თუ იცით თქვენ ეს რა დღეებია, იცით ეს დღეები, რომ თავშეულობისას მეტი პრობლემები ექნება ადამიანის გულწრფელზარუან სისტემას, ნერვულ სისტემას, რაც თავის მხრივ შეიძლება გახდეს მიზეზი. თავის ტკივილებისა, უგონებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული მოვლენების. აქედან გამომდინარე, ეს დღეებში ეცადეთ რომ მეტად დაესვენოთ თქვენ ურთიერთობას ასეულ ადამიანებთან, იუმორთან, ხელოვნებასთან, რასკვლია თუ პრობლემები შეექმნა არტერიულ წნევას, აუცილებლად გამოიყენეთ წამლების პროფილაქტიკა, ესეც გავითვალისწინოთ. და ასეთ გეომაგიტურ დღეებს ჩვენ შემდეგ კვირის განმავლობაში ვხედავთ 13 და 14 თებერვალს, ეს არის 4 შაბათი და 5 შაბათი დღე, ასევე შაბათი და კვირა, ეს არის 16 და 17 თებერვლის დღეები. ეს გეომაგიტური პერიოდები შემდეგ კვირის. ახლა შეეხება მიმართულება და კარგული მთვარის პერიოდს. იცით ეს პერიოდებია, რომელსაც მსვლელობისას მეტი პრობლემები ექნება ადამიანის ყურადღებას, იმიტომ რომ ნეგატიური მთვარის ენერგია ადუნებს მეტად ყურადღებას, რაც შეიძლება გახდეს ამ პერიოდში არასასრული
ტრავმების და ავარიების ერთ-ერთი საწინდარი. Აი ესეთ პერიოდებს წარმოადგენენ 13 რიცხვი 4 შაბათი დღე, აქ ღამის 2 საათიდან 26 წუთიდან დღის 13 საათამდე 32 წუთამდე გასტანს ეს პერიოდი, ამიტომ აქ ძღოლებს, ქვეით ატმოსფერულებს განსაკუთრებული ყურადღება ესაჭიროებათ ამ ნეგატიური ტენდენციების მიმართ. ასევე პარასკევი დღე ითხოვს ყურადღებას 16 საათიდან 48 წუთიდან 18 საათამდე 4 წუთამდე ჩვენ აქაც გვაქვს ყურადღების ზედმეტად მოდუნების პერიოდი, რაც ითხოვს ასევე განსაკუთრებულ ყურადღებას ამ დროს ძღოლების და ქვეით ატმოსფერულებისაგან და შემდეგი კვირა დღე 18 საათიდან 17 წუთიდან 19 საათამდე და 22 წუთამდე აქაც ისევ მიმართულება დაკარგული მთვარე და მოდუნება ყურადღების და შეიძლება გახდეს ტრავმების ავარიების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რაც ასევე ითხოვს აქ განსაკუთრებულ ყურადღებას ამ 3 დღის განმავლობაში. ეხლა რაც შეეხება უკვე მოდით ჩვენ ვისაუბრებთ შემდეგი კვირის თითოეული დღის შესახებ, ოღონდ ცალი სტრიქით, ცალკე გადაბედით რა ტენდენციები ამოსაოდნელი თითოეული დღის განმავლობაში. ნუ მაგალითად ხვალ ჩვენ გვაქვს 11 თებერვალი, ესე იგი ორშაბათი დღე. ძალიან კარგია იგი რისთვის, შრომისთვის, კონტაქტებისთვის, სასკეტო შედეგებს მოიტანს ხოჭს, მაგრამ მოვერდოთ ხვალ ჭორებს, შეუსრულებელ დაპირებებს, სარისკო მოქმედებებს, სულსწრაფ გადაწყვეტილებებს და აკონტროლეთ ხვალ საფულე, მოვერდეთ ხვალ ასევე გაზიანი სასმელების მიღებას. ეს ნეგატიურ ზეგავლენას მოახდენს კუჭის ზონაზე. 12 რიცხვი თებერვლისა, ეს არის სამშაბათი დღე. აი აქ შეიძლება კომპიუტერულ და ელექტროტექნიკას გარკვეული პრობლემები წარმოიქმნას. მეტი ყურადღება გმართებთ ასევე გზაში. და მოდით ვთქვათ ასე, საკვე პრაციონში მეტად შევიტანოთ მაგალითად მოხარშული თევზი, ხორცი, ხაჭო. აი ეს ძალიან კარგად იმოქმედებს სხვადასხვა ორგანიზმზე. ძალიან კარგი პერიოდია სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობებისა და ახალი ნაცნობობისათვის. 13 თებერვალი 4 შაბათი დღე, აქ განსაკუთრებული სიფრთხილე გმართებთ ასაფეთქებელ ნაერთებთან ურთიერთობისას. დაიცავით აუცილებლად უსაფრთხოების ზომები და ამავდროულად ენდეთ თქვენს ინტუიციას, სპონტანური იმპროვიზაციის უნარს. 14 რიცხვი ხუთშაბათი ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია რატო. ეხლა აქ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ამარტო იმიტომ რომ ვალენტინოვასთან გვაქვს საქმე, თუმცა კიდევ ხო მეორებ მე არანაირად ასტროლოგიური კუთხით ვალენტინობა არ არის გამართებული. კიდევ ერთხელ მეორებ თებერვალში, იმიტომ რომ ეს არის მერწყულის დრო, მერწყული და სიყვარული ძალიან შორს არის. მე არ ვამბობ რომ მერწყულმა სიყვარული არ იცის, მაგრამ ის სიყვარული არ არის ის ჭეშმარიტი, იმიტომ რომ პლანეტა ვენერა სიყვარულის მმართველი პლანეტა, მაშინ უნდა იყოს ან ეგზალტაციაში, ან თავის სახლში, ეგრეთ წოდებულში მერწყულში და არ არის არც ერთი, არც მეორე. ამიტომ სიყვარულის საუკეთესო დრო, როდესაც უნდა ყოფილიყო იყოს სიყვარულის დღე, ეს უნდა ყოფილიყო დავუშვათ ან კუროს ზოდიაქოში, ან სასტორის ზოდიაქოში, რომელსაც მართავს სწორედ სიყვარულის მმართველი პლანეტა ვენერა, თუ მაინც და მაინც აკარხარ ხდება, მაშინ უკვე თევზების ზოდიაქოში, სადაც ვენერა ეგზალტაციაში. მაგრამ არა, ვიღაცამ დაგვინიშნა იგი თებერვალი და სასიყვარულო ურთიერთობა აბსოლუტურად არჩდება ერთმანეთთან. მithumetes აქ ჩვენ კიდევ ვენერა სატურნის შეერთება გვაქვს, თქვათ, თხის ზოდიაქოში, რის გამოც გზნობები აქ საოცრად ცივდება და ამიტომ თან ამ პერიოდში კიდევ ვალენტინობის დღე და თან კიდევ მერწყულის ზოდიაქოში, სადაც ახლა შემთხვევით იმყოფება და მერწყული საერთოდ და სიყვარულის თემა ეს ძალიან ისე ცოტა განსხვავებული და განყენებული და არატიპიური თემებია. აი რა ყოფილიყო მერწყულში კი ბატონო ინჟინრის დღე, გამოგონებლის დღე, მეცნიერის ეს სხვა ამბავია და არა სიყვარულის, მეთქვათ ასე. ამიტომ ამ ხრივ მეც ვთქვა სკეპტიკურად უყურებ ამ სფეროს, მაგრამ 14 საინტერესოა ასტროლოგიური კუთხით, რატომ? იმიტომ რომ აქ ენერგიის აქტიური მოქმედების ინიციატივის მმართველი პლანეტა მარსი გადაანაცვლებს კუროს ზოდიაქოში, სადაც გასტანს იგი 31 მარტამდე. და ამ ზეგავლენის შედეგად ამ პერიოდში იგი განავითარებს მეტად რას ადამიანის მოქმედებები შეიცვლება. ანუ მეტი იქნება ორგანიზებულობა, მეტი დისციპლინა, პრაგმატულობა მოქმედებისას, კაირათიანობა, ერთგულების ფაქტორი მოემატებს წინა პლანზე, მოქმედება პრინციპით ჩვიჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერი უფრო მეტად მოიმატებს. ანუ ასე ვთქვათ, საქმიანი კუთხით ეს კარგია, იმიტომ რომ ადამიანი უფრო ფრთხილია, წინდახედული, უფრო პრაგმატული და უფრო ორგანიზებულია მოქმედებისას, მაგრამ ამავდროულად კუროს თვისებები, როგორც არის სიზარმაცის ელემენტი, როგორც არის სიჯიუტის ელემენტი, ასევე შეიძლება მომატებული აღმოჩნდეს ამ ზეგავლენიდან გამომდინარე, ამიტომ ეს ტენდენციები სწორედ უკავშირდება 14 თებერვალს, ანუ სწორედ
უჩაბა დღეს აქ ვიმეორებ მარსი გადადის კუროს ზოდიაქოში, ამიტომ აი ეს აგრესია, რომელიც ახლა ჩვენ ნახეთ და აგრესია დაკავშირებული იყო მოხსენებად მარს ურანის შეერთებასთან ვერძის ძალიან აგრესიულ ნიშანში, აი ეს აგრესია თანდათან დაიწყებს დამშვიდებას, იმიტომ რომ კურო ერთ-ერთი ყველაზე მშვიდი ნიშანია და მარსის გადასვლა, ომის მმართველი პლანეტის გადასვლა კუროს ზოდიაქოში, რაც ყველა შედარებით უფრო დააშოშმინებს და ამშვიდებს, ასე ვთქვათ, კონფლიქტურ სიტუაციებს და ამიტომ 14 რიცხვის შემდგომ უკვე სიტუაცია ნელ-ნელა დაიწყებს, ასე ვთქვათ, დალაგებას, აგრესია ნელ-ნელა შემცირდება ადამიანებში, არა უცებროს კულა, მაგრამ თანდათან ეს პროცესი უკვე სასიკეთოდ წარიმართება და აი ამ მოვლენასთან იქნება სწორედ დაკავშირებული. აქ ადამიანთა უმრავლესობა მოინდომებს ლამაზი კომფორტული დიზაინის შექმნას, რატომ? იმიტომ რომ კურა მაგახსენება დიზაინერია, თავისი ფსიქოტიპით და ძალიან უყვარს სილამაზე კომფორტი, ამიტომ მარგი ქმნების კოეფიციენტი ნებისმიერ ადამიანის მუშაობის რადიკალურად მოიმატებს თუ იგი კომფორტულ სიტუაციაში აღმოჩნდებოდა. თითოეული თქვენთაგანი ამას იგრძნობს და გექნება თუნდაც ქვეცნობიერი მცდელობა იმისა, რომ რაღაც კომფორტულ სიტუაციაში იმუშაოთ, იმოქმედოთ, მაშინ თქვენ თვითონ იგრძნობთ, რომ უკეთესად მუშაობთ. ეს სწორედ ზეგავლენის ზეგავლენის შედეგია კუროსში მისი თქვა ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ეს ყველაფერი 14 რიცხვიდან უფრო მეტად თვალში საცემი გახდება და ძალიან კარგი პერიოდი იწყება ეს სწორედ ხელოვნებისათვის. ხელოვნების სფეროში აქ შეიძლება ძალიან მშვენი სასკეთო ტენდენციების, ახალი კომპოზიციების შექმნა, წარმატებული ასე ვთქვათ კონცერტების ჩატარება, ვერნისაჟების და ასე შემდგომ, იმიტომ რომ მარსი მოქმედების საქმის პლანეტა ამ მომენტში გადის ხელოვნების ნიშანს, ანუ კუროს დამხრივ არის სასიკეთო. თუმცა გარკვეულმა პრობლემამ შეიძლება ეჩინონ თავი ამასთან დაკავშირებით 31 მარტამდე საბანკო ეკონომიკურ სექტორში ეს იქნება პირველი ასე ვთქვათ ზარი და რომ ახსენებოთ რომ ძალიან მალე ურანი გადავა ასევე 7 წლით უკვე ამ სექტორში ანუ კუროს ზოდიაქოში და აქ ძალიან დიდ შოკს და დიდ ასე ვთქვათ ამბებს გამოიწვევს არ მარტო ჩვენთან არამედ სოფლიო მასშტაბით ფინანსურ საბანკო სისტემაში, მაგრამ აი პირველი ასე ვთქვათ ზარი იქნება სწორედ ეს. Emisa, თუ რა შეიძლება მე მოხდეს უკვე როცა მარტში გადავა ურანი საბანკო სისტემაში, მარსის გადასვლაც კი უკვე რაღაც გარკვეულ ცვლილებებს შემოიტანა. შეიძლება გარკვეულმა ტენდენციებმა, კონფლიქტებმა ეჩინონ თავი ამ სფეროში და უკვე ეს პირველი იქნება მინიშნება იმისა, თუ რაელის შემდგომ საბანკო სექტორს უკვე მარტიდან როცა გადავა იქ ურანის პლანეტა. ამიტომ გეძლევათ ერთგვარი შესაძლებლობა იმისა, რომ კიდევ ასე ვთქვათ დროზე დაალაგოთ საბანკო სისტემის სექტორის ეკონომიკის სექტორის წარმომადგენლებს ვესაუბრები ამ შემთხვევაში და მათ მიმართავ. აქ შეგიძლიათ კიდე გარკვეული რაღაც ცვლილებები შემოიტანოთ მარსის კორექციასთან დაკავშირებით, რომ მე ურანმა შოკი არ გამოიწვევს თქვენს სფეროსთან მიმართებაში და მათ შორის სავალუტო კუთხითაც. რაც შეეხება 15 თებერვალს ეს არის პარასკევი დღე, სასიკეთო ეგის სტუმრების მისაღებად, მეგობრული კონტაქტებისათვის, ურთიერთობებისა და ნაცნობობისათვის, ინფორმაციის გაცვლისათვის, 16 თებერვალი შაბათი აქ მეტად დაისვენეთ სახლში, მოერდეთ უარყოფით ემოციების გამოხატვას, 17 ეჭვიანობის გამოვლენას, 17 ყვირა დღე აქტიური დასვენების დღეა, კარგი შემოქმედებითი მუშაობისათვის, ხალხური შემოქმედების, მათ შორის ნიმუშების შესაძენად, საგიდლებისა და ვაჭრობისათვის, საოჯახო საერთო ურთიერთობებისათვის. ეს ზოგადი ტენდენციები, ესე იგი შემდეგი კვირისა, თუ რა ტენდენციები ამოსაოდნელი, ამასთან დაკავშირებით და მოდით დავუშვათ იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩართულია მაგალითად სფეროში დაკავშირებულია ბიზნესთან, დავუშვათ ფინანსებთან. Այդ մատկացկողնոտ մին դաղունիշը რომ კვირის განმავლობაში მთლიანობაში კარგი კვირა ასეთი კონტრაქტების დასწრებით რომელსაც ხანგრძლივი პერსპექტივა ექნებათ განვითარებისა და აქ ამავდროულად მოგექნებათ მაინდამაინც ჯერ ამ კვირის განმავლობაში იმედი სწრაფი ასე ვთქვათ შემოსავლის მიღებისა. რაც შეეხება მოგზაურობას ამ კუთხით მოდით დავუშვათ რომ პერიოდი 11-12 თებერვლისა შეიძლება ისე არც არ ემართოს აქ ყველაფერი როგორც თქვენ გსურთ მგზავრობის და მოგზაურობის დროს აი 13-14-15 თებერვალი აი აქ მოდით ვთქვათ ასე მოვარდოთ ცოტა საგიდლებს განსაკუთრებით სამშენებლო მასალებს და საყოფაცხოვრებო საგიდლებს მაგრამ აი მოგზაურობაც კი ცოტა შეიძლება ნევროზული ელფერის აღმოჩნდეს აი რაც შეეხება უკვე 16 და 17 თებერვალს აი ეს კარგი პერიოდია მოგზაურობისათვის მათ შორის მაგალითად იგივე საზღვაო კრუიზებისათვის რაც შეეხება სასკვალო სფეროს მთლიანად კვირა ვთქვათ ასე კარგი ამისთვის რომ
გზნობები გამხატოთ, კარგი ამისთვის რომ გარკვეულწილად გადაწყვეტოთ შეიძლება თქვენ ან ნიშნობა ან დაუშვათ ქორწინება და ასე შემდგომ ეს გადაწყვეტილების მიღებაც კარგი. ოღონდ ისეთ ურთიერთობებს ეხება ეს რომლებიც უკვე კარგა ხანია მიმდინარეობს და აქ უკვე ყველაფერი გადაწყვეტილია და ორივე მხარე აბსოლუტურად სერიოზულად უდგება ამ საკითხს. ყოველ შემთხვევაში თუ აქ არის ასევე გარკვევის ტენდენცია სიტუაციებისა და ურთიერთობების ამხრივად შემდეგი კვირა კარგია ყოველივე ამის გასარკვევად. ეხლა მე მინდა აქვე აღვნიშნო რომ სანამ ესე იგი ჩვენ გავალთ მცირეოდენს რეკლამაზე, ესე იგი ჩვენ პარასკევს ქონდა გადაცემა, სადაც მოგეხსენებათ ვინც უყურა გადაცემას, იყო მკითხვები, ესე იგი აინტერესებდა ჩვენ ტელემაყურებელს კაბატონ ეკა კვარაცხელიას ტელეფონის ნომერი, ეს არის ფენშუის სპეციალისტი, მოგეხსენებათ და ძამშტუანია რომ ჩვენ ვიცოდეთ ხوار გძინავთ საერთოდ ნეგატიურ ენერგოველში, გეოპათოგენურ ველში თქვენ საკუთარ სახლში და ამით ხوارი ბინძურებთ თქვენ სულს და ამით ხوار უშლით ხელს თქვენს იღბალს. ამიტომ ეს კითხვები იყო მე დავუპირდი ტელემაყურებელს, რა უცებად დღევანდელ გადაცემაში გამოაცხადებდი მის რეკვიზიტებს და უпроსად მის ტელეფონის ნომერს და ამ შემთხვევაში მე მინდა ესე იგი სწორედ მოგაწოდოთ კაბატონი ეკას ტელეფონის ნომერი 568 140456. ვიმეორებ 568 140456. კაბატონი ეკა კვარაცხელია, ფენშუის სპეციალისტი, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ მას და აქედან გამომდინარე უკვე გეცოდებათ მნიშვნელოვანი თქვენთვის ინფორმაცია თქვენს გეოპათოგენურ ზონებთან დაკავშირებით. ეს ეხება სხვათა არ მარტო ცალკეულ პირებს, ეს უნდა ეხებოდეს სამშენებლო პირველში კომპანიებს, ნებისმიერ რესტორნის და სასტუმროების პატრონებს, მათ უნდა იცოდნენ რა გეომანტიის ველში აწარმოებენ ისინი ბიზნესს და აქედან გამომდინარე თუნდაც უფრო მეტი წარმატების მიღწევა ეს ტენდენციები ფენშუის და ძამშვენ დღეს არც ერთი სერიოზული იგივე სასტუმრო მსოფლიო დონეზე ფენშუის სპეციალისტის გარეშე არაფერს არ აშენებს, არაფერ არ უტარ დიზაინს არ ცვლის და ასე შემდგომ მათი მეშვეობით ხდება ყველაფრის აწყობა და მაშინაც შემოსავალი ძალიან დიდია. ნუ გახსოვთ ჩვენ თავის დროზე ვისაუბრეთ ჰონკონგში ინტერკონტინენტალის სასტუმროზე, სადაც სხვათა ერთ-ერთი მონაწილე იყო ასევე კაბატონი ეკა და სადაც შეიქმნა ეგრეთ წოდებული დრაკონის ბილიკი, რომელმაც რადიკალურად შეცვალა ფინანსური მდგომარეობა და რადიკალურად გაუმჯობესა თითქმის დახურული სასტუმროს პერსპექტივები. ამიტომ ესეც გაითვალისწინოთ მათ შორის ბიზნესმენებმა. ეხლა ჩვენ გვაქვს მცირეოდენი სარეკლამო ტიხარი, რის შემდგომ შევხვდებით ერთმანეთს, უკვე გვისაუბრებთ დანარჩენ თემებზე. ამ კვირისა ჩვენს ეთერშია რეკლამა. ჩვენ კვლავ ვართ ტელეკომპანია კავკასია, პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობენ, მეტელი წამყვანი მიხეილ ცაგარელი, ჩვენი ტრადიციული რუბრიკა, სადაც ჩვენ საუბრობთ ვარსკვლავებზე, ანუ ასტროლოგიურ პროგნოზზე, შესაძლებლობებზე, რომელიც მოსაუდნელია ახლოესი ერთი კვირის განმავლობაში, სწორედ ეს თემატიკა გვაქვს წინ. უბრალოდ სკოლის ამოდით აღვნიშნოთ, რომ აქ ჩვენ დავუშვათ ასევე სხვა ადამიანებისთვის გარკვეული მნიშვნელოვანი ინფორმაციები მოგაწოდოთ რა სახის. მაგალითად, ვისაც აქვს განზრახული შემდეგ კვირის განმავლობაში კურნალობის დაწყება. ახლა თქვენ მოგხსენებათ, რომ კურნალობა ახლა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ დაიწყოთ რასაკვირველია, მაგრამ შედეგს მივიღებთ ცოტა განსხვავებულს. ერთ და იგივე ექიმმა რომ გიკურნალოთ. აი რა სახის განსხვავებული კურნალობა იგულისხმება ამ შემთხვევაში. ნუ მაგალითად თუ თქვენ იწყებთ კარგი არის პერიოდი კურნალობისთვის, ანუ ვარსკვლავური ენერგეტიკული პლანეტარული მდგომარეობა სასიკეთოა და უწყობს დაწყებას, მაშინ კურნალობაც იქნება ეფექტური და წარმატებული. თუ იწყებთ უარყოფით ენერგოველის დროს, ანუ უარყოფით დღის დროს კურნალობა ჯანჯდება, ეფექტი ნაკლებია. და შეიძლება კიდევ პრობლემების გამოიწვიოს. ანუ ეს უკვე მრავალ საუკუნის განმავლობაში არაერთხელ ჩვენ ამაში დავწმუნდით და ნუ ინაგეთად რომ ამაზე ახლა არ მიფიქრია, მაგრამ ზოგჯერ მოდის ესეთი აზრი, რომ მე ახლა იცით თქვენ უკვე რამდენი წელია ოპერაციებთან დაკავშირებით ვეხმარები ადამიანებს, როდესაც საერთოდ ოპერაცია გასაკეთებელი და ნუ მთხოვენ რომელი დღეა კარგი ამა თუ იმ ოპერაციის ჩასატარებლად, იცით რომ ჩვენ ასტროკალენდარს გაქვს გამოშვებული საოპერაციო და შემდგომ აი ვაფიქსირებდი ერთი პერიოდი კიდევ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში საინტერესო მოვლენებს და ძალიან ბევრი ისეთი მასალა დაგვიგროვდა, ნუ ძალიან ბევრი, მაგალითად
ერთ-ერთი არ ვიტყვი ახლა ამ პიროვნებას, ორივე საკმაოდ ცნობადი პირი იყო და ორივეს ჰქონდა პრობლემა ერთი და იგივე დაუშვათ კატარაქტასთან დაკავშირებული, თვალთან დაკავშირებული და ორივეს ესე იგი ოპერაცია საჭირო იყო ორივესთვის და ესე იგი ორივეს დაუნიშნე მე ერთ და იმავე დროს, იმიტომ რომ ერთი ზოდიაქოს ნიშნები იყვნენ და პარამეტრები დაახლოებით თანაბარი ჰქონდათ მათ, დაუნიშნე დღეს ასიკეთო. ერთმა პიროვნებამ გაიკეთა ოპერაცია იმ დღეს, მეორემ ვერ მოითმინა იქამდე და დაახლოებით 3 დღით ადრე გაიკეთა, იმიტომ რომ მე იქამდე ვერ დავილოდებიო დროზე მინდა ეს ყველაფერი დაამთავრო. 3 დღით ადრე გაიკეთა. შედეგი იყო ძალიან საინტერესო პიროვნება, რომელიც 3 დღით ადრე დანიშნულამდე, რაც მე დაუნიშნე, გაიკეთა ეს ოპერაცია, იმას დაჭირდა დაახლოებით თვე ნახევარში ხელმეორედ ოპერაციის ჩატარება. Ქონდა მათ შორის სიცოცხლეები და ასე შემდგომ, რაღაც გაუმიზეს და მოდი თქვათ ასე. მეორე პიროვნება, რომელიც ზუსტად იმ დროს გააკეთა, როგორც ჩვენ ასე იგი დავუნიშნეთ მას. მეორე პიროვნება მივიდა ექიმთან და ექიმი ამ დროს საუბრობდა ტელეფონით და მე დაიწყო მოხსნა, ესე იგი თვალი მქონდა, თქვათ ბინტით, ასე ვთქვათ, დახურული და მოუხსნა ეს ბინტი და ესე იგი სანამ დაამთავრა ესე იგი საუბარი, იქამდე ეს მოიხსნა ყველაფერი და როცა უკვე ექიმი შემოტრიალდა და დაამთავრა საუბარი და შეხედა, კითხვა დაუსვა ესეთი, რომელი თვალი იყო, რომელზე გავაკეთეთ. იმდენად კარგი იყო იმ თვალის მდგომარეობა, რომ ვერ გაარჩია. ესე იგი რომელზე იყო ოპერაცია ჩატარებული და ყველაფერი გადასარვა წარიმართა. ანუ ესეთი მაგალითები უკვე მე მაქვს უამრავი. აგენა გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მნიშვნელოვანია ძალიან ის პერიოდები, ის დღეები, რომელსაც ჩვენ აქ აღვნიშნავთ მათ შორის. მაგალითად აქედან გამომდინარე, ვისაც აქვს ურნალობის სურვილი დაწყების ან საჭიროება ესეთი, ხო? მათთვის მოდით აღვნიშნოთ, რომ შემდეგი კვირის განმავლობაში ძალიან კარგია 11 თებერვალი, 16 თებერვალი, 17 თებერვალის დღეები, მაგრამ არ ვარგა ურნალობის დასაწყება 12, 14 და 18 თებერვლის დღეები. ვისაც აქვს განზრახული დაუშვათ მგზავრობის ან მოგზაურობის დაწყება. 11 კარგია, 13 თებერვალი კარგია, 15, 17 თებერვალი კარგია, არ ვარგა 12 და 18 თებერვალი. ხა ეს არნიშნავს, რომ ამ დღეებში 18-ში რო გაიმგზავროთ, ვერ იმოგზაურობთ, როგორ არა. გაიმოგზაურებთ და მიხვალთ ჩახვალთ კიდეც საჭიროა, მაგრამ შეიძლება მეტი პრობლემებით, მეტი სირთულეებით, მეტი წინასწარ განუსაზღვრელი და უფრო ნერვიული სიტუაციები და ასე შემდგომ. ამაზე საუბარი. თუმცა შეიძლება ტექნიკური პრობლემებით შეექმნას მანქანას მეტად ამ დღეებში და ამანაც შეგაფერხოთ. ვისაც მაგალითად სამსახურის შეცვლა უნდა, მათთვის კარგი დღეებია შემდეგ კვირის განმავლობაში 13, 15, 17 თებერვლის დღეები. არ ვარგა ამ პროცედურისთვის 12, 16 და 18 თებერვლის დღეები. ხელშეკრულებების დასადებად კარგია 11, 16, 17 თებერვალი, არ ვარგა 12 და 18 თებერვლის დღეები. ქორწინებისთვის კარგია 13, 15, 17 თებერვლის დღეები, არ ვარგა 12 და 18 თებერვალი. ბინის ყიდვა გაყიდვისათვის, ახალ ბინაში გადასვლისათვის კარგია 11, 13, ასევე, მოდით ვთქვათ ასე, 16 თებერვლის დღეები, არ ვარგა 12 და 18 თებერვალი. მშენებლობის დასაწყებად სარემონტო სამუშაოებისთვის კარგია ასევე 13 და 16 თებერვალი, არ ვარგა 12, 14, 18 თებერვლის დღეები. მსხვილი საღირლებისთვის კარგია 11 და 17 თებერვალი, არ ვარგა 12, 14, 18 თებერვალი. სასამართლო პროცესების დასაწყებად კარგია 11 და 16 თებერვალი, არ ვარგა 12 და 18 თებერვლის დღეები. ეს რაც უკავშირდება ამ ტენდენციებს. ეხლა რაც შეეხება უკვე საფინანსო რიტუალებს, მოგეხსენებათ ეს რიტუალები, ეს მოქმედებები, რომლის მეშვეობით თქვენ მოგეცემოთ საშუალება, რომ გარკვეული მოქმედებებით ან მოვიზიდოთ ფინანსური ეგრეგორი, ფინანსური ძალა და ენერგია და ფინანსური შესაძლებლობა, ან პირიქით თქვენ მოქმედებამ განზრდვა გამოიწვიოს და თქვენი ასე ვთქვათ ფინანსური ბიუჯეტი გაუგებარი გზებით დაეხარჯოს. ანუ აი ამ თვალსაზრისით მოითამაშოთ შემდეგ კვირის განმავლობაში ხვალ მაგალითად 11-ში და ასევე 12 თებერვალს ხვალ და ზეგ. კარგია მაგალითად საფულის შეძენა, ფულის გადათვლა, კაპიტალ დაბანდება, ფულის ვალში აღება ან გაცემა. ეს ყოველივე ხელშეუწყობს შემდგომ ფინანსური ეგრეგორის მოზიდვას თქვენდამი.
13 თებერვალი 4 შაბათი აქ კარგია საფულის შეძენა, მაგრამ არ ვარგა უკვე კაპიტალ დაბანდება, არ ვარგა სარკის და იგივე საათის შეძენა. ეს პირიქით განიზიდავს თქვენგან ფინანსურ ეგრეგორს 14 თებერვალი. აქ კარგია ნებისმიერი სახის ქველმოქმედება, მათ შორის ფინანსური ქველმოქმედება, მაგრამ მოვერიდოთ სავალუტო ოპერაციების ჩატარებას. 15 თებერვალი ძალიან კარგია კაპიტალ დაბანდებისათვის, საიუველირო საგნების შესაძენად, მაგრამ სხვის საფულეში ნუ ჩაიხედავთ, თორემ მე უკვე თქვენი საფულედან განიზიდავს ფულის ენერგიას. 16 თებერვალი შაბათი კარგია ნებისმიერი ქველმოქმედებისათვის, მაგრამ მოვერიდოთ კაპიტალ დაბანდებას, ფულის გადათვლას და ფულის ვალში აღებას ან გაცემას. ეს პირიქით ისევ თქვენგან განიზიდავს დამატებით თანხებს. და 17 თებერვალს იგზალება საათის შეძენა, საველირო საგნების შეძენა, ეს ყოველივე პირიქით ისევ განიზიდავს თქვენგან ფინანსებს. ეს რაც შეეხებოდა უკვე ფინანსურ რიტუალებს. ეხლა რაც შეეხება ანგელოზის საათს, თქვენ ციტასის დროა, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თქვენ ფარველ ანგელოზს და ფარველ ანგელოზი დაგეხმარებათ არა მარტო კეთილ საქმეებში ამ პერიოდის განმავლობაში, თქვენ ამ დახმარებას აუცილებლად იგრძნობთ მისი მხრიდან, არამედ შეგიძლიათ რაიმე თხოვოთ მას. თხოვნა უნდა იყოს ადეკვატური იმისა, თუ რასაც იმსახურებთ თავისთავად და მაშინ უკვე შესაძლებელი იქნება ამ თხოვნის, ასე ვთქვათ, რეალიზაცია. და რა პერიოდები გვაქვს ჩვენ ასეთი ანგელოზის, ამ პერიოდის განმავლობაში არ აქვს მნიშვნელობა ხანგრძლივობას თხოვნისა. შეიძლება ეს თხოვოთ ერთი წინადადები და შეიძლება დავუშვათ იქ ნახევარი საათი თოვნას მოუნდეთ. ეს ვთქვათ თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გინდათ, რამდენი ხანი გინდათ, რომ მას ესაუბროთ. მოით ასე ვთქვათ, ანგელოზის საათი შემდეგ კვირის განმავლობაში. ხვალ მაგალითად ჩვენ გვაქვს 17 საათიდან 59 წუთიდან 18 საათამდე 53 წუთამდე. 12 თებერვალს სამშაბათს 17 საათიდან 56 წუთიდან 18 საათამდე 40 წუთამდე. 13 თებერვალს 4 შაბათს 17 საათიდან 53 წუთიდან 18 საათამდე 37 წუთამდე. 14 თებერვალს 5 შაბათს 17 საათიდან 50 წუთიდან 18 საათამდე 34 წუთამდე. 15 თებერვალს პარასკევს 17 საათიდან 57 წუთიდან 18 საათამდე და 31 წუთამდე. 16 თებერვალს შაბათს 17 საათიდან 53 წუთიდან 18 საათამდე და 27 წუთამდე და კვირა დღეს 17-ში 17 საათიდან 40 წუთიდან 18 საათამდე და 24 წუთამდე. ეს არის ანგელოზის საათის დრო და პერიოდი. ეხლა ოპერაციული ესე იგი აქ არის, ვთქვათ ასე, კითხვა და არის დაგროვდა, ესე იგი 6 კითხვაა და ჩვენ ტელემაყურებლის, რომელიც ესე იგი გთხოვს რას პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით იყო ეს პარასკევის გადაცემა, სამდაგვარი სურვილი, რომ პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით ესე იგი რა ტელეფონით, როგორ დაგვიკონტაქტდეთ და როგორ დაგვირეკოთ, ესე იგი მინდა გითხრათ, რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ახალი ნომერი ასევე ტელეფონისა, კარგი იქნება თუ ამ ნომრითაც შეგვეხმიანებით, უბრალოდ ძველი ნომრებიც რომელიც იყო ადრე გამოცხადებული, ისიც ფუნქციონირებს და ძალაშია. უდავოდ, მაგრამ დაემატა კიდევ ახალი საკონტაქტო ტელეფონი, რომელიც კარგი იქნება თუ ჩაიცავთ, გექნებათ და ამ ნომრით დაგვიკავშირდებით ასევე. ეს არის 599 91 52 38. ვიმეორებ 599 91 52 38. ეს საკონტაქტო ტელეფონია პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებულია. თუ გაქვთ სურვილი პირადი ჰოროსკოპის შედგენისა და რო შესურვილი უნდა გქონდეთ მშობლებს, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობელმა იცოდეს რა ფსიქოტიპი აქვს მის შვილს, რა კოსმიური მისია აქვს მას, რომელი პროფესიებია მისთვის კარგი, რომელი ცუდი, რომელი პარტნიორებია კარგი და ცუდი, უწერია თუ არა თქვენ შვილს უცხოეთი და თუ უწერია, რომელი ქვეყნებია მისთვის ყველაზე მეტად წარმატებული, იღბლიანი და რომელი ნაკლებად, ჯანმრთელობის რომელი წერტილებია სუსტი და რა პერიოდებში შეიძლება იყოს პირიქით სასიკეთო ტენდენციები, აი, როცა მშობელმა ეს იცის და მე უკვე რასკულია, ბავშვიც გაიზრდება და უკვე ამება, ეს უკვე გვაძლევს გაცილებით შენ პრაქტიკიდან მშობელი სწორად მართავს თავიდან უკვე ბავშვის შემდგომ განვითარებას და მე უკვე თვითონ ბავშვი რო გზნობს და ხდება რა შეასაქმე, ისიც ხელსაწყობს უკვე სწორ ევოლუციური გზით თავისი კოსმიური მისიის შესრულებას, რაც ასკულია მეტი წარმატების მომტანი ხდება მისთვის. და ეხლა მოდით ამოშოთ ისიც, რომ ესე იგი პირველ რიგში ვინც გაფრთხილებულია, შეიარაღებულია, ჩვენი დევიზია თქვენი სიცხოვრების სული და ამიტომ გავცნობთ ესე იგი რომ გავსულია ჟურნალი ჰოროსკოპი, ეს არის საახალწლო ჟურნალი ჰოროსკოპი, აი ეს აქ არის ახალი წლის ასტროლოგიური პროგნოზები, თუმცა აქ არის ერთი შეცდომა მინდა
უნდა გითხრათ, ესე იგი პირველ რიგში ეს ხშირია ესეთი რამ სამწუხაროდ ხშირია, იმიტომ რომ ეს არის კომპიუტერული შეცდომა, სამწუხაროდ ხშირად ვეუბნები რედაქციას, რომ აუცილებლად გადაამოწმეთ კომპიუტერის მუშაობის შემდგომ, მაგრამ ეთყობა, არაკეთებენ და აქედან გამომდინარე არის ეს შეცდომა, აქ წერია, რომ ტახის წელიწად, რომ ეს დაიწყო 5 თებერვალს, ეხლა დაიწყება 5 ოქტომბერს. ახლა სერიოზული შეცდომა ძალიან არ სასიამოვნოა, მაგრამ სამწუხაროდ რედაქციას ეს შეცდომა მოუვიდა. ესე იგი, ამ ჟურნალში თუ ეს რამ წაიკითხეთ, იცოდეთ, რომ ეს არის შეცდომა და სინამდვილეში უკვე 5 თებერვალს დაიწყო ტახის წელიწადი და არა 5 ოქტომბერს, როგორც აქ წერია. სამწუხაროდ ესეთი შეცდომებიც გვეპარება. ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ ყოველთვიური, აქ მთელი თვის ასტროლოგიური პროგნოზი გაქვთ და შეგიძლიათ მასაც გაიცნოთ. ამის გარდა თქვენ იცით, რომ აქ ჩვენ გვაქვთ დიდი ჟურნალი ჰოროსკოპი, რომელიც წელიწადში ერთხელ გამოდის და აქ არის საოცრად საინტერესო, ახსენებათ, გრაფიკული გამოსახვა საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზისა, დედამიწის გეომანტიის მდგომარეობისა და რას გვიქადის ეს ყოველივე, რა ტენდენციები ამოსაოდნელი ამა თუ იმ თვის განმავლობაში. ამის გარდა აქ არის ასტროლოგიური პროგნოზი ზოდიაქოს ნიშანთათვის, აღმოსავლური და დასავლური ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით, აგრეთვე თვარის კალენდარი, რეკომენდაციები თვარიზე გამომდინარე და თითოეული დღის 4 ენერგეტიკულ ნაწილად დაყოფა და თითოეული დღის 4 ენერგეტიკული ნაწილი გაძლევთ თქვენ საშუალებას იმისა, რომ კარგად იცოდეთ, სად არის გეომანტია, გეომაგნიტური ნეგატიური ტენდენციები, პერიოდულად მაგალითად შეიძლება 6-დან 12-მდე იყოს გეომაგნიტური ზონა. ხოლო მე ეს სიტუაცია მშვიდდება. შემდეგი 6 საათი შეიძლება იყოს გაძლევით უფრო მშვიდი. ამის შესაძლებლობაც კი გაძლევათ ამ ჟურნალიდან გამომდინარე, ჟურნალი ჰოროსკოპი, რომლის შიგნით არის მოთავსებული რა? დიდი ასტროლოგიური კალენდარი თქვენთვის კარგად ნაცნობი 12 ზოდიაქოს ნიშანია გამოსახული პოზიტიური უარყოფითი დღეებით, ახალმთვარეობის, სავსემთვარეობის აღნიშვნით და იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეარაღებული, ვისაც ესეთი რამ არ სურს და უნდა მხოლოდ საკუთარი ასე ვთქვათ კალენდარი, მათთვისაც არის აქვეა ჩადებული ესეთი პატარა კალენდრები, ჯიბის კალენდრები, აქაც არის ესე თითოეული ზოდიაქოს ნიშნის დადებითი უარყოფითი დღეები აღნიშნული და ეს უკვე მხოლოდ ერთმა პირმა შეიძლება ისარგებლოს. ამის გარდა იცით, რომ არის სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც აღნიშნულია სწორედ ეს დღეები, რომლის თვეობისას არ არის სასურველი ამა თუ იმ ორგანოსთან დაკავშირებული ოპერაციების ჩატარება და ესეც გაითვალისწინეთ და დაიხმარეთ. და არის ასაკურვილია ბიზნეს შემოქმედებითი სასწავლო კალენდარი, თავისი დადებითი და უარყოფითი დღეები და მათი აღნიშვნით. ეს ყველაფერი ასევე ამ დიდ ჟურნალ ჰოროსკოპში დევს და აქვე აღნიშნოთ ბატონი დურმიშ-ხანტკიფიანის ძალიან საინტერესო მთვარის ასტროლოგიური კალენდარი, სადაც არის აღნიშნული 25 წელი უკვე გამოდის ეს კალენდარი, თუ რა სასოფლო სამეურნეო საქმიანობა მთვარის ტენდენციებთან დაკავშირებით ჩასატარებელი, როდის არის ფოთლის დღე, ნაყოფის დღე, ფესვის დღე, ყვავილის დღე და რას ნიშნავს ეს ყოველი აგზადმიწევნით კარგად და საინტერესოდ არის აღწერილი. ამის გარდა თქვენ იცით, რომ ჟურნალი შენი ჰოროსკოპია გამოსული ესეთი ბროშურა ჟურნალი, ძალიან მშვენია, რატომ? იმიტომ რომ აქ თქვენ გვაქვთ ინფორმაცია შავი და თეთრი მთვარის შესახებ. ანუ თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ აქ ცხრილია შიგნით, სადაც მიხვდებით თქვენი დაავადების მომენტში შავი და თეთრი მთვარე თქვენს პირად ჰოროსკოპში სად იმყოფებოდნენ და რას ნიშნავს ეს და რა ვალდებულებას გაგისრებთ აქედან გამომდინარე. ამის გარდა ეს არის წყლის ჰოროსკოპი ფაქტობრივად. აქ არის აღნიშნული თითოეული ზოდიაქოს ნიშნის თითოეული თვის ასტროლოგიური პროგნოზი თავისი პლუს მინუს დღეებით. ახლა შეიარაღებული ხართ აბა რა და გაფრთხილებული თავისთავად, როცა შეგიძლიათ ნებისმიერმა ჩახედოთ, რა გაინტერესებთ, რომელი გინდათ. დავუშვათ ლოუმს, დავუშვათ ან ქალწულს, თებერვალი გაინტერესებთ, კი ბატონო, სრული თებერვლის ინფორმაცია, მარტი რა გეით მარტში, რაღაცა გაქვს დასახული დავუშვათ სექტემბერში, კი ბატონო, აგერ სექტემბერი თავისი პლუს მინუს დღეებით. სასწაული, ეგრეთ ამას ძალიან დიდი მოთხოვნა ჩვენს უცხოეთიდან და უცხოეთში ასეთ კალენდრებს არ უშვებენ. ეს ახლა ჩვენთან კეთდება, რათა ჩვენს ხალხს მაქსიმალური პატივი ვცეთ, გამომდინარე იქედან, რომ პრობლემები აქვს მას, ფინანსური, საყოფაცხოვრებო და ასე შემდგომ და ეს ერთგვარი საჩუქარია ჩვენი ასტროლოგიური თქვენდამი, იმიტომ რომ უცხოეთში ესეთი პროგრამა არ დებს, ამას არ დებენ, ამას ყიდიან პირდაპირ, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური ინფორმაცია, მთელი წლის ასტროლოგიური პროგნოზი. უცხოეთში კი არა, ერთი კითხვა იყო დასმული მე მახსოვს ერთ-ერთი ნორვეგიელი ასტროლოგისთვის ინტერნეტით, უბრალოდ კითხვით პასუხი, ჩემი ქვა რომელია? და ამისთვის მან გადაახტევინა 30 ევრო. მარტო იმისთვის რომ ეთქვა, რომ ვარდისფერი კვარცი.
აი ამაში გადაიხადა ეს და ახლა მთელი წლის ასტროლოგიური პროგნოზი ამერიკაში, სადაც მაგალითად, ქალაქ ატლანტაში მაგალითად ოფიციალურად გეუბნებით ამას, ერთი ზოდიაკოსი ასტროლოგიური რუქის შედგენა $10,000 ოფიციალური თანხა, ოფიციალური ვასი ეს. აი, იქიდან გამომდინარე ესეთ პროგნოზებს არ დებენ. ეს ისო ჩვენი პრივილეგიაა და ჩემი და თქვენი პრივილეგიაა და სანამ გვაძლევს კოსმოსი ამის საშუალებას ვისარგებლოთ. თორე ჩვენ დღეს შეიძლება ჩვენთანაც ეს დახურონ და ესე ადვილად უკვე ასეთი და კიდევ დათვა კუბარდელზე ტელეკომპანია კავკასიის პრივილეგია მინდა გითხრათ. მადლობა მათ ამისთვის, რომ ამის საშუალებას გვაძლევთ. რომ ეს თქვენ გაჩვენოთ, თქვენ ამით ისარგებლოთ და იყოთ გაფრთხილებული, შეიარაღებული და რას ყველა წიგნები, რომელიც ჩვენ გვაქვს გამოშვებული, მადლობა ქალბატონ მაკაბერიძეს, რომელიც არის გამომცემელი ყოველივე ამისა, თავისი საოცარი ენთუზიაზმით. ეს 12-ვე ზოდიაკოს წიგნი, ამის გარდა არის ჩვენი გადაცემის სახელწოდების ვარსკვლავები გვამცნობენ წიგნი გამოშვებული. საიდან თქვენ ძალიან ბევრი ინფორმაციას მიიღებთ თითოეული ზოდიაკოს ნიშნის შესახებ, 12-ვე ზოდიაკოს ნიშანია. ცნობილი ადამიანები, მათი ქვები, მინერალები, პარტნიორები, ფსიქოტიპი და უამრავი რამ არის აქ. და ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ რას ყველია ბიბლიის მაღაზიებში, მთელი საქართველოს მასშტაბით, რას ყველია ჯიხურებში, ლატარიის ჯიხურებში, იგივე დაუშვათ პრესის ჯიხურებში. ეს ინფორმაცია გაქვთ, ანუ გაფრთხილებული ხარ, შეიარაღებული ხარ და ისარგებლეთ ყოველივე ამით. ეხლა მე მინდა კიდევ სანამ კიდევ დრო გვაქვს, ესე იგი აქ ჩვენ ტელემაყურებელს აქვს საინტერესო კითხვა ესეთი და ამ კითხვასთან დაკავშირებით მინდა გარკვეული ინფორმაცია მოგაწოდოთ. კითხვა არის ესეთი. ესე იგი მას აინტერესებს ჩემი აზრი უცხო პლანეტებთან დაკავშირებით. ეს კითხვები ამდაგვარი იყო ადრეც. მე მქონდა მათთან დაკავშირებული გარკვეული პასუხები. არის ადამიანები, რომელსაც ნაკლებად ჯერათ ამის, არის ადამიანები, რომელსაც მეტად ჯერათ და შემთხვევით არის ალბათ ეხლა ინტერესი ამისადმი მატულობს, მით უმეტეს ეხლა მერკური და მზე გადიან სწორედ კოსმოსის ნიშანს მერწყულს. ესეც აღვივებს ამ ინტერესს, მოგხსენებათ აღმავალი კვანძი, ასევე ეზოთერიკის ნიშანში იმყოფება კერჩხიბში, რაც დამატებითი ფაქტორია, ასე ვთქვათ, ზეგავლენისა, ამდაგვარი ინფორმაციის მეტად, ასე ვთქვათ, განვითარებისა. და შემთხვევით არის ესეთი კითხვა შემოდის. ამიტომ მე ახლა მინდა ამასთან დაკავშირებით გითხრათ, რომ კითხვა ესე იგი ეს არის მუდმივი არიან თუ არ არიან უცხო პლანეტელები და ასე შემდგომ. მე მინდა გითხრათ, რომ არიან. რას ქვია, ყველა დარჩება თავის აზრზე, იმიტომ არიან სკეპტიკოსებიც, არიან ნაკლებ სკეპტიკოსები, რას ქვია სკეპტიკოსი ვერაფერს ვერ უშელი. აი ახლა თქვენ ნახავთ ალბათ მე მგონი ან 21-ში იქნება ან იმის შემდეგ კვირას პრაიმ შოუ იმედში ჩაიწერა გადაცემა საინტერესო უცხო პლანეტელებზე ძალიან კარგი თემაა და იქ თქვენ იცით ნინო ნადირაძე გყავს ჩვენ ერთ-ერთი წელიწამყვანი რომელიც არის საშინელი სკეპტიკოსი და საოცარი მატერიალისტი. აი ესე ადვილად არაფერს არ ჯერა თუ რაღაც ფაქტობრივი მასალა არ იქნა თუ თვითონ არ დაინახა ეს უცხო პლანეტელი ისე ზოგადად ვიღაცა რაღაცას ყვება ეს მას ნაკლებად შთაბეჭდილებას ახდენს მასზე მაგრამ ნუ რას ქველი არიან სხვაებიც რომელსაც უფრო ასე ვთქვათ, ძენი გრძნობენ ამ სენსიტივს ამ თემისა და ამ ინფორმაციისა და თქვენ ამ გადაცემას ნახავთ, ძალიან ბევრი საინტერესოა და ერეკლე გამოვიდა შონია. ბატონი თემურ ციკლაურებსაც ჰქონდა ურთიერთობა უცხო პლანეტელებთან და ჩემს გადაცემაში ტელეკომპანია კავკასიაში მოყვამა ამის შესახებ. ბატონი გიგლა გობეჩია, რომელიც მრავალი წელია მუშაობს ამ სფეროსთან დაკავშირებით, ჟურნალ ფენომენის რედაქტორი გამოცემელი, რომელსაც უამრავი საინტერესო ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებული და თქვენ მოისმენთ, უამრავი ლალი მაროშკინა და შენგო ძალიან საინტერესო ინფორმაციები ამასთან დაკავშირებით და ვინდა გითხრათ რომ არსებობენ. შეიძლება გჯერათ, შეიძლება არ გჯერათ, ეს უკვე თქვენი ნება, აქ არჩევანში თავისუფალი ხართ, მაგრამ მე ქვეცნობიერად გრძნობდი ყოველთვის, რომ რაღაც ასეთი რამ უნდა იყოს. არ არსებობს, რომ მარტო ჩვენ ვართ ამ სამყაროში. სამყარო არის უზარმაზარი. სამყარო რამხელა ჩვენ წარმოდგენაც არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ჩვენი ტვინი ამას არ იღებს. იმიტომ რომ მე როცა პირველად მაჩვენეს, ესე იგი, მზის სისტემაში საბდებარეობს ერთი პატარა წერტილის სახით ჩვენი დედამიწა. მე მაჩვენეს რამხელა მზის სისტემა და გავოგდი, იმიტომ რომ ეს დაახლოებით 50 მეტრიანი უზარმაზარი პანო იყო. და შემდგომ როცა გავიგე, რომ ეს მზის სისტემა არის არა მილიონობით ამდაგვარი, არამედ მილიარდობით სამყაროში და ჩვენ კიდევ არაფერი არ ვიცით ამის შესახებ. და ყოველივე ამას მართავს ღმერთი. ეს უკვე მაშინ მივხვდი, რომ ჩემს ტვინს ამის გაწვდომის უნარი არ აქვს, იმიტომ რომ ჯერ მარტო ჩვენი მზის სისტემა ვერ მოგვინელებია და როდის მოვინელებ და შევისწავლით კაცმა არ იცის და კიდე ასეთი მილიარდობით მზის სისტემა და თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ მარტო ჩვენ ვართ აქ და ეს არის სულ არამც და არამც რასაკვირველია, უბრალოდ სხვა საქმეა, რატო არ გამოდიან კონტაქტზე, ეს კითხვა ასევე არის ხშირი.
ესე იგი პლატონი თალიშონრიას დროს იყო ყველაზე ხშირი კონტაქტები 90-იან წლებში და მაშინ ეს კითხვა მაშინაც მანაც დაუსვას ხო შორის და მეც მონაწილეობდი მაგ დროს აი მორთიოთ ხა საოცარია უცხო პლანეტელის ხილვა საშინელი შიშია მინდა გითხრათ ძალიან დიდი შიშია ეს ქვეცდობიერად რა მოგდით თქვენ ვერ აგიწევთ ამას ერთი ჩერდება საათი თავის ტკივილი მოდის ზუზუნი მოდის ხმაური გზნობთ რაღაცა სხვა ენერგეტიკა სხვა სურნელიც მოდის მინდა გითხრათ და ხედავთ 3 მეტრიან კბილებას თუმცა არის ვერსიები არის ლიტერატურასაც არის სხვადასხვა სახის და ზომის გამოსახულები იმიტომ რომ ისინი მოდიან სხვადასხვა galaktikებიდან და სხვადასხვა პლანეტებიდან ამიტომ იმ პლანეტის და მიხედვით ეწყობა მათი იერსახე ზოგს ჭირდება მეტი სიგრძე ზოგს ნაკლები ზოგს უფრო სიგანე ზოგს სხვანაირი თვალები ზოგს სხვანაირი ფერის კანი და ასე შემდეგ ამიტომ მათ შორისაც არის სერიოზული განსხვავებები და ეს უცხო პლანეტელი იყო 3 მეტრიანი და ახლობით საოცარი კანი ვერ გეტყვით რომ ბოლომდე კანის ფორმა იყო მაგრამ აი ხა სინთეტური მასალები გამოდის ჩვენთან რომელიც ძალიან გავს აი იმ კანის დავშათ იერსახეს რაც მე მაშინ ვნახე თალიშონიასთან ერთად და იყო რაღაც მონაცრის პრო რომელიც გადადიოდა ოდნავ აი ეს არის ესეთი ფერებიც ესეთი მინახავს უკვე გამოდის ესეთი სახის ქსოვილები რომელიც აი გადადის მონაცრის პოდან უცებ როგორც კი აი ამოძრავდებით ან დავშათ წვანეში ან ცოტა ლურჩი აი ესეთი ფერის შეფერილობები 3 მეტრიანი გიგანტი რომელიც გელაპარაკებათ წმინდა გონებრივი ინფორმაციით ქართულ ენაზე. Დროს თუ არა სიტყვა არის ის ხმა საერთოდ არ არის, მაგრამ თქვენ ყველაფერი გესმით და აი თქვენს გონებაში ეს იდება დისტანციურად. საოცარი შეგრძნებაა. მინდა გითხრათ და ამიტომ კითხვა იყო ერთ-ერთი ესეთი რომ აი რატო არ შემოდიხართ კონტაქტში, რატო არ შემოვდივართ, გითხრა იმიტომ რომ ჩვენი ფუნქცია ის ჯერ არ არის, ჯერ ადრეა თქვენთვის. თქვენ ვითარდებით, გარკვეული განვითარების დონეზე იმყოფებით და ჩვენ უკვე გავიარეთ ეს გზა. ოდესღაც ჩვენს ვიცხოვრეთ, ჩვენმა სულებმა იცხოვრეს თქვენს დედამიწაზე. გავიარეთ გარკვეული ევოლუციური გზა დედამიწაზე, ამოვწურეთ იგი. შემდგომ ევოლუცია უკვე დაბადება ჩვენი მოხდა სხვა პლანეტარულ გარემოში. სხვა პლანეტარულ გარემოში ჭირდებოდა სხვანაირი გარეგნული ფორმა, იმიტომ რომ ჰაერი სხვანაირია, ბავშვები იგივე სითხე სხვანაირია და შემდგომ ამიტომ ჩვენ მივიღეთ სხვა ფორმა. მაგრამ ეს არის ჩვენი გრადაცია განვითარების შემდგომი ეტაპი. მერე უკვე ამ პიროვნებამ გითხრა ისიც რომ მის ზევით ზედა გრადაცია არსებობს კიდე არიან სხვა galaktikებიდან მათზე უფრო განვითარებული უცხო პლანეტელები რომელსაც ვედროდათ როგორც ისინი გვეწევენ ჩვენ აქ მათთან ჩამოდიან galaktikაში უკვე ის უცხო პლანეტელები და იმათთან მყარდება ურთიერთობა მათი ტექნიკური არსენალი გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ამ უცხო პლანეტელებისა რომელიც იყო ჩამოწანებული და მათი ტექნიკური არსენალი რომ ჩვენზე უფრო მაღალია ეს ფაქტია იმიტომ რომ მან აღწერა რომ თავის დროზე მათაც გამოიგონეს როგორც ჩვენ დავუშვათ ველოსიპედი თავის დროზე შემდგომ მანქანა შემდგომ თვითმფრინავი და შემდგომ განვითარების კომპიუტერი ეს ყველაფერი ჩვენ გავიარეთო თქვენ რასაც ახლა გადიხართ ეს ყველაფერი უკვე გავლილი ეტაპია ამიტომ ჩვენ რასაკვირველია ბევრი რამ შესწავლილი არა გვაქვს ისინი ამბობენ რომ ჩვენი მთავარი ფუნქცია არის დაცვა დედამიწის ამიტომ რომ თქვენ უგუნურობით და აგრესიით შეიძლება აფეთქოთ დედამიწა და აფეთქებული დედამიწა გამოიწვევს ისეთ რეზონანსს მთელ სამყაროში და მთელ galaktikაში შეიძლება თქვენს გამო ჩვენს დავინგრეთო ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ რომ მუდმივად ყურადღებით ვიყოთ თქვენი მოქმედებების მიმართ მეთუმეტეს როცა რაღაცა აგრესია საომარი სიტუაცია იქნება და ასე შემდგომ აი მაშინ ისინი განსაკუთრებული ძალით ჩამოდიან აქ დიდი რაოდენობით და მაქსიმალურად ყურადღებით აგვერდებიან იმას თუ რა ხდება აქ ჩამოდიან ძალის ადგილებში ეგრეთ წოდებულში აქაც ჭირდებათ გარკვეული ინფორმაცია აქედან ინფორმაციის აღება ყოველ შემთხვევაში არიან მათ შორის უფრო კეთილგანწყობილები არიან ნაკლებგანწყობილები არიან იქაც გრადაცია განვითარების უფრო დაბალი დონის განვითარების უცხო პლანეტელი უფრო აგრესიულია ჩვენს მიმართ უფრო მაღალი დონის ის უფრო კეთილგანწყობილი არიან იუპიტერელი და მარსიანული ტიპის სხვადასხვა უცხო პლანეტელები უამრავი ინფორმაცია ამის შესახებ თუმცა კიდევ თქვენ რომ ბევრი რამ არის ბნელით მოცული და ჯერ კიდევ გაუგებარი იმიტომ რომ ეს ინფორმაცია არ შემოდის ესე ადვილად ჩვენთან მე მინდა ერთად გადაცემაში აი შეიძლება მოვიწვევ ბატონი გიგლაგობეჩია რომელსაც ძალიან ბევრი ფაქტობრივი მასალა აქვს ამასთან დაკავშირებული და ძალიან კარგია ეს მასალა სკეპტიკოსებისთვის. აი სხვაშორის ყველაზე მეტად გააჩუმა და გააჩერა ნინო ნოდერაძე სწორედ გიგლაგობეჩიამ თავისი უამრავი სტატისტიკური მასალით, გვარებით, სახელებით, მათ შორის ნობელი ექიმების, აკადემიკოსებისა და შემდგომ რომლებსაც დაადასტურეს აი დავუშვათ ის რაც ხდებოდა, მათ შორის საოცარი დაავადებები, რომელიც წარმოიქმნა ასეთ სხიური დასხივების შედეგად, რომელიც ჩვენს დედამიწაზე არ არსებობს.
მან დაადასტურეს ასევე ის უცნაური ჭრილობები, რომელიც მათი ზეგავლენის შედეგად მოვიდა ზოგიერთ ადამიანს და ჭრილობა არ იყო წითელი, ჭრილობა იყო მწვანე და წარმოუდგენელი იყო ახლა ეს ხო წარმოუდგენელი, მაგრამ ჭრილობა იყო მწვანე. ეს არის სწორედ მათი დასხივების ერთ-ერთი ზეგავლენის შედეგი და შემდგომ. ამიტომ არსებობს უამრავი ამასთან დაკავშირებული მასალა, ოღონდ მაინც ძალიან მწირია ეს მასალა, იმისთვის რომ ჩვენ ესეთი უკვე ფუნდამენტური სწავლება დავიწყოთ ამის და უკვე გარკვეული მტკიცე თეორია კონდეს. ამიტომ გვაქვს მცირეოდენ რაღაც ეპიზოდები, სიტუაციები, მხილველები და შემდგომ და აქედან გამომდინარე ხდება ამაზე საუბარი. ამიტომაც რთულია რასაკვირველი ამ თემაზე ისე საუბარი, რომ ჩვენ პირდაპირ გაჩვენოთ, რომ აი ასეთია უცხო პლანეტელი აგერზის ჩვენს გვერდით და ვესაუბროთ მას და ამით დაგარწმუნოთ რა ძალები აქვს მას და შემდგომ. ამ დონეზე ისინი კონტაქტში არ გამოდიან. მაგრამ გარკვეული რომ ასეთ კონტაქტური ელემენტები ჩვენ გვაქვს და საუკუნეების განმავლობაში, რისიც ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი არის სვეტიცხოვლის კედელზე გამოსახული ხომალდი, ტიპიური კოსმიური ხომალდი, ხო? საიდან იცოდნენ ახლა იმ საუკუნეში როცა აშენდა, რომ ასეთ ხომალდები და რატომ უნდა მოხვედრილი იყო ეს ასეთ ეკლესიაში. სვეტიცხოვლში აიხედოთ და ინახავთ იმ კოსმიურ ხომალდს და ესეთ ხომალდები არის უამრავ ადგილას. დოგონებიც კი, რომელიც აფრიკაში დაუშვათ ვერ გამოსულან ტყეები და მეთქვათ ასე უბრალოდ იმ ველებიდან სადაც ისინი ცხოვრობენ, იქაც კი მათ ქვებზე აქვს გამოსახული ეს სურათები ხომალდებისა. ყველგან არის ეს აცტეკებში, მაიას ტომებში, ყველა ცივილიზაციას, ავსტრალიის აბორიგენებში ყველგან არის მოცემული და ყველგან არის ნახატები ხომალდებისა. შემთხვევითია, ცხადი არა. ამიტომ აქ რაღაც კანონზომიერება დევს. მინდა გითხრათ რომ არსებობენ, თუმცა მე არ მინდა ახლა სკეპტიკოსებს რაღაცა შეუცვალო, სკეპტიკოსი დარჩება სკეპტიკოსად, ვიცი, მაგრამ ვინც არასკეპტიკოსია, მათთვის მინდა გითხრათ რომ არსებობენ უცხო პლანეტელები, არსებობენ სხვა ცივილიზაციები და ალბათ მოვა დრო, ოღონდ როდის არ ვკითხოთ, არ ვიცი, ეს არავინ არ იცის, როდესაც ისინი უფრო აქტიურად შემოვლენ ჩვენთან კონტაქტში. დღესდღეობით არის მხოლოდ ცალკეული ესეთი კონტაქტები, მაგრამ ეს გვაძლევს საფუძველს იმისა, რომ ეს სფერო შევისწავლოთ, გარკვეულწილად და უფრო მეტად დავუახლოვდეთ მათ. ეს ჩემი ინფორმაცია აი ამ კითხვასთან დაკავშირებით. ახლა ჩვენი საერთო დრო სრულდება. მე ესე იგი კიდევ ერთხელ მინდა ესე გთხოვოთ, რომ შევახსენოთ კიდევ ერთხელ ესე ჩვენი ახალი ტელეფონის, საკონტაქტო ტელეფონის ნომერს 599 91 52 38 და მინდა გთხოვოთ, რომ უკვე შემდეგ კვირას უფრო აქტიურად იმოქმედოთ, განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევრიდან 14 რიცხვიდან პერიოდი გაცილებით პროსასკეთო და წარმატებულია. ხვალდილით 11 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში თქვენ ისევ ნახავთ განმეორებით ჩვენს გამოდელ გადაცემას. ხვალასვე დილით 3-ჯერ ფორტუნა რადიო ფორტუნა მოგაცვით ინფორმაციას ჩემს მიერ მოწოდებულს დღის ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ. დილის იმედში, იმედის დილაში უბრალოდ ხვალ ასევე მიხეილავ და აქაც გვექნება ჩვენ საუბარი, უფრო მცირე რაოდენობით ოღონდ და ასევალ გაზეთი და ჟურნალი თბილისელები ასევე ხვალ მოგაცვენ ინფორმაციას ასტროლოგიური ინფორმაციის კუთხით და გექნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით, შეიარაღებული და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. მომავალი კვირა იმედია თითოეულ თქვენთან განაჩვენებს იქნება უფრო წარმატებული და წინსვლის მომტანი. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.